მოგესალმებით, შემოკარგებო. სანაპტაროს კარტს შეკითხვას დავუსვავდეთ. გამოიწერეთ სტარო სამყაროს არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგშეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეო. დღეს სტაროსთან დავსვავთ ასეთ შეკითხვას. რა აფრკოლებს თქვენს ცხოვრებისეულ წინსვლას, როგორც ფინანსურად, ასევე პირად ცხოვრებაში? რა აფრკოლებს, რა არის ის მიზეზი, რაც აფრკოლებს თქვენს წინსვლას, თქვენს წარმატებას, როგორც ფინანსურად, ასევე პირადულ ცხოვრებაში? შეიძლება აი ამ შეკითხვაში გაერთიანდეს კიდევაც, ისე იგი, რატომ არ გეხსნებათ ბედი? ანუ რა აფრკოლებს თქვენს ბედს, რა აფრკოლებს თქვენს ბედის გახსნას და აგრეთვე რა აფრკოლებს თქვენს ფინანსურ წარმატებას? სტაროს კარტი გაიშლება ხუთ ვარიანტად. მე ჯერ ხუთ ვარიანტს გაჩვენებთ თქვენ და რომელი ვარიანტისკენაც მიგიწევთ გული და გონება, აის ჩაიფიქრეთ. რა აფრკოლებს ბედის გახსნას და თქვენ ფინანსურ მდგომარეობას? ეს ხუთი ვარიანტი. მე ახლა ამ კარტებს საერთოდ ასტას შევურევ და ცალკეული ვარიანტებისთვის გავშლი კარტს. რა აფრკოლებს თქვენს ბედის გახსნას და ფინანსურ წარმატებას? როდის დაიწყება? ამ ეტაპზე ჩემო კარგო, ძალიან მრავალი ცხოვრება გაქვთ თქვენ და ცოტა არ იყოს ვიღაცა ქალია, რომელიც მაგიურად დგას თქვენს მიმართ. შეიძლება ითქვას, აი, ენერგო ვამპირი, ძალიან ცუდი ენერგიების მატარებელი ქალია და ეს ძალიან ერთგვარად აფრკოლებს თქვენს წარმატებას, როგორც პირად ცხოვრებაში, აგრეთვე ფინანსურ წარმატებასაც აფრკოლებს. აბა, როგორ განვითარდება მოვლენები? მოვლენები განვითარდება აი ამ კარტის მიხედვით მშვენივრად. ჩანს მამაკაცი, არც ისე პატარა ასაკის, დაახლოებით, ესე იგი, 30-35 წელს გადაცილებული. ნახოთ აბა, ამ მამაკაცთან დაკავშირებით თქვენ რა ურთიერთობა გიჩანთ. ამ მამაკაციდან მოგივათ მესიჯი, ასე ვთქვათ, SMS-ი. ეს არის სერიოზული მამაკაცი. შეიძლება იცით რა არის, შეიძლება შემოთავაზებაც მიიღოთ თქვენ დაწესებულებიდან სამსახურის თაობაზე დიდი ალბათობით, იმიტომ რომ თქვენ მოგივათ ინფორმაცია. მესამე, დაბრკოლება არის თქვენში, თქვენი ემოციები და თქვენი დარდი. აქ მე მინდა ერთი რამე გირჩიოთ, რომ ყველანაირი ნერვიულობა, შიში, აგრესია და ყველანაირი ნეგატიური
გამოვლენა ის არის დაბალი სიხშირების ვიბრაცია, რაც აბრკოლებს ყოველგვარი კარგი მოვლენების შემოდინებას ჩვენს ცხოვრებაში. ამიტომ გირჩევთ, რომ უფრო პოზიტიური გახდეთ, უფრო პოზიტიური და ეს დარდი განდევნოთ, გესმით? დარდი განდევნოთ და უფრო პოზიტიურები გახდეთ რწმენით, დადებით ცხოვრების მიმართ. დიახ, ესე იგი, ხართ ილუზიებში, გამოდით ამ ილუზიებიდან. აი უკვე გამოჩნდა სამსახურის ვარიანტი და თქვენ კი დარდობთ. აი ეს არის წინააღმდეგობა, პირველი წინააღმდეგობა, რაც თქვენ გიშლის ხელს, ეს არის თქვენი უწმუნობა, თქვენი უმედობა და თქვენი დეპრესიული განწყობა. და აგრეთვე ოცნებები, ოცნებებიდან გამოდით, ჩემო კარგო, არ გვინდა ეს ოცნებები. დიახ, ოცნებებიდან გამოდით და თქვენი, ესე იგი, ზუსტად ოცნებებიდან გამოსვლა, დაგეხმარებათ თქვენ, რომ აიკრიბოთ ენერგია და წამოვიდეს თქვენკენ პოზიტივი. და გამოსავალი, გამოსავალი არის მშვენიერი, ჩემო კარგო, მშვენიერი გამოსავალი არის, გამოშდება გზა. გამოშჩილება საზღვარგარეთ წასვლაც მოახერხოთ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამოჩნდა საშუალება, გზა, სამსახურიც გამოგიჩნდათ და ესე იგი თქვენი სურვილების ასრულება რაღაცა დონეზე, გესმით? თქვენი სურვილები სრულდება რაღაცა დონეზე. მოდით აბა ვნახოთ კიდევ, დავამატოთ 1-2 კარტი. შვენიერია. შვენიერია, პირადი ცხოვრებაც გიწესრიგდებათ. პირადი ცხოვრებაც გიწესრიგდებათ. და ძალიან საინტერესოა, ეს მამაკაცი არის, არ ვიცი, ჩინიანი თუ ხელმძღვანელი რაღაც დაწესებულების, ყოველ შემთხვევაში თანამდებობის პირია. საკმაოდ ძლიერი პიროვნება და აი ამ ეს მამაკაცი გამოგიჩნდათ თქვენ სულ ახლო მომავალში. ეს იყო პირველი ვარიანტი, ჩემო კარგო. ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია იყო და მისიამოვნა. ეს იყო პირველი ვარიანტი, ვისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებას და ბედნიერებას. მეორე ვარიანტი. რა არის ის, რაც აფრკოლებს თქვენს პირად ცხოვრებას და ფინანსურ წარმატებას? რა არის ის? მეორე ვარიანტი. პირველი, როდის დაიწყება? მეორე, მიმდინარეობა, განვითარება მოვლენების? მესამე, დაბრკოლება? და მეოთხე, გამოსავალი. როდის დაიწყება? დაიწყება მალე და ეს დაიწყება ესე იგი მიწერ მოწერით დაიწყება, ჩემო კარგო, ან მესენჯერში, ან მობილურზე. თქვენი განცდები ჩანს ამ ეტაპზე, თქვენი განცდები და რაღაც შიშით დგომა. შიშით დგახართ და იცით რა არის, ძალიან საფუძველს მოკლებული ეს თქვენი შიში, უბრალოდ რწმენა არა გაქვთ თქვენი თავის მიმართ. რწმენა, თორემ თქვენ ბევრზე უკეთესი ხართ, ბევრზე უკეთესი საქმითაც, ნიჭითაც, გარეგნობითაც და აი რაღაცომღაც კიდევ მაინც საკუთარი თავის მიმართ, აი ვიტყვიან საკუთარი თავის ფასი არიცით თქვენ, საკუთარი თავის ფასი. როგორ განვითარდება მდგომარეობა, ესა მოვლენა, მოვლენები როგორ განვითარდება?
მოვლენები განვითარდება გადასარევად, თქვენ შეხვდებით მამაკაცს, რომელიც ძალიან მოგეწონებათ და მასაც ძალიან მოეწონებით, გესმით? აი, როგორც მაგნიტი, ისე მიიზიდავთ ერთმანეთს. მოდით აბა ვნახოთ, რა განვითარება ექნება ამ შეხვედრას. შვენიერი. თქვენ შეგწევთ კიდევ გეუნებით, აი ყველანაირი მონაცემები გაქვთ თქვენ, რომ გამოიყენოთ ეს მონაცემები და თქვენზეა დამოკიდებული, როგორ განვითარდება თქვენი ცხოვრება, ჩემო კარგო. შემდეგ დაბრკოლება, რა დაბრკოლება შეიძლება იყოს? დაბრკოლებაში ჩანს მაწვილი, რომელიც აბა ვნახოთ, შევხედოთ. უფრო სწორად, ესე იგი, რაღაც ინფორმაციის სახით ინფორმაციას მიიღებთ რაღაც არასასურველს და შეიძლება ამან ცოტა დაგაბრკოლოთ თქვენ. შეიძლება რაღაც შიშით დადგეთ, გესმით, რაღაცის მიმართ ისევ, მაგრამ ამ შიშს არ აქვს საფუძველი, ჩემო კარგო, იმიტომ რომ უკვე დაწყებულია უკვე პროცესი, რომელიც გამოიღებს შედეგს. და საბოლოო შედეგი როგორი დაიდება? შვენიერია, ენერგიულობა, ცოტა პატარა ხელის შემშლელი ფაქტორი ჩანს თქვენ შემთხვევაშიც, პატარა მაგია, უფრო სწორად შური, რომ ვიღაც ადამიანისგან გამოსცა თქვენს მიმართ, რომელიც აბრკოლებს თქვენს წარმატებას. თქვენ თუ გინდათ, რომ განთავისუფლდეთ აი ამ ვთქვათ ნეგატიური ენერგიებისაგან, ლოცვები წაიკითხეთ, სანთელი დაანთეთ ხოლმე და ეს ანეიტრალებს ამ ნეგატიურ ენერგიებს. მოდით აბა ვნახოთ, გამოსავალი, საბოლოო გამოსავალი როგორია ამ სიტუაციიდან. ესე იგი, რა აბრკოლებს თქვენს პირად ცხოვრებას, თქვენს ბედის გახსნას და თქვენს ფინანსურ წარმატებას? გამოსავალი შვენიერია გამოსავალი. ესე იგი, მთავარია თქვენ გამოხვიდეთ, თქვენ თვითონ აბრკოლებთ, აი მინდა გაჩვენოთ, თქვენ თვითონ აბრკოლებთ თქვენს ცხოვრებას, თქვენს წინსვლას, თქვენს წარმატებას. ნუხართ ემოციებით განწყობილი, ნუხართ დარდიანი და თვითშეფასების უნარი კონდეთ უფრო მეტი. საკუთარ თავს ძალიან დაბალ დონეზე აფასებთ. არა გაქვთ საკუთარ თავზე, როგორ გითხრათ? აი, რომ მიტყვენ, თვითშეფასების კოეფიციენტი არის ძალიან დაბალი თქვენში, გესმით? და ძალიან ცდებით. თქვენ გაქვთ პოტენციალი იმისა, რომ თქვენ მიაღწიოთ უკეთეს, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსურად. და წარმატებებსაც მიაღწიოთ. ასე რომ გისურვებთ წარმატებებს, ჩემო კარგო, ბედნიერებას და ღვთისმფარველობას. ეს იყო მეორე ვარიანტი. მესამე ვარიანტი, ანუ შეკითხვა იყო ასეთი: რა აბრკოლებს თქვენს პირად ცხოვრებას და ფინანსურ წარმატებებს? როდის დაიწრება ეს სიტუაცია? მოვლენების განვითარება, დაბრკოლება და გამოსავალი. რაშია გამოსავალი? ვნახოთ, პირველი, როდის დაიწრება სიტუაცია, მეორე, განვითარება მოვლენების, მესამე, წინააღმდეგობა და მეოთხე, გამოსავალი. ბატონო, პირველი, როდის დაიწყება? აქაც ხართ ფიქრის რეჟიმში,
აკაც შეიმჩნევა საკუთარი თავის მიმართ ძალიან ისეთი არამტკიცე. თქვენ აკაც დარწმუნებული არ ხართ თქვენ ძალებში, არ იცით როგორ მოიქცეთ, გარისკოთ თუ არ გარისკოთ. გესმით? ყველაფერს ძალიან ისე ძალიან ღრმად აანალიზებთ, ძალიან ღრმად და გიჭირთ ნაბიჯის გადადგმა. მოდით აბა როგორ განვითარდება მოვლენები. მოვლენები განვითარდება უსწრაფესად, უსწრაფესად და აბა დაბკორისა და აქვე ვნახოთ ესე უსწრაფესად რო განვითარდება, თუ გიწერიათ თქვენ შეხვედრა მამაკაცთან. არის გამოწყინება თქვენს ცხოვრებაში, მზის გამოსვლა და ნათელი სინათლე, ფინანსური წარმატება ჩანს, ასე იგი მამაკაცი ხელმძღვანელი პირი ჩანს, დაწესებულების ხელმძღვანელი თუ დირექტორი ვინც არის, ვერ გეტყვით რომ ხელფასი იქნება დიდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამოჩნდა, ასე იგი სამსახური, სამუშაო ასე ვთქვათ. დაბრკოლება, დაბრკოლება არის პიროვნება, დაბრკოლება არის პიროვნება, რომელიც არის ასევე დირექტორი, შეიძლება იგივე დირექტორია, რომელიც არის ძალიან მკაცრი, თქვენ აი თანამშრომლები მის დანახვაზე, რომ იმ წუთში იწყებენ მუშაობას. აი ასეთი პიროვნება ჩანს. მოდით აბა როგორ იგრძნობთ თავს ამ კაცის გვერდით, რომ გითხრათ, რომ კომფორტულად იგრძნობთ თავს, არ ვიქნები მართალი. ერთი სული გექნებათ, როდის დააღწიოთ თავი მას. და იცით, გამოჩნდა აქვე, შეიძლება ამ დაწესებულებაში, სადაც თქვენ დაიწყებთ მუშაობას, ან შეიძლება უკვე მუშაობთ, აქ გამოჩნდება მამაკაცი, რომელიც დაგეხმარებათ თქვენ, ან გვერდში და გვერდით დაგიდგებათ და შეგიმსუბუქებთ ამ თქვენს მდგომარეობას, თქვენს ყოფას. მოდით აბა ეს მამაკაცი ვინ იქნება, შემდეგ როგორი ურთიერთობა განვითარდება ამ მამაკაცთან, აი ვინც თქვენ გეხმარებათ. ძალიან ძალიან სწრაფად რაღაცა მღევარი ამბავი მოდის და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ჩემოკარგო, ახალი ეტაპი. და ეს რასთან არის დაკავშირებული? ნახოთ აბა რასთან არის დაკავშირებული ეს ახალი ეტაპი. როცა უნდა ესე გაანალიზოთ თქვენი ცხოვრება, როცა უნდა გადახედოთ ყველაფერს, გადაფასება უნდა მოხდეს ყველაფრის, აბსოლუტურად გაანალიზება. ამის გარეშე თქვენ ვერ გადახვალთ, რო თქვენ ახალ ეტაპზე. უნდა გააცნობიეროთ ყველაფერი, რაშიც დაუშვით შეცდომები, ვინც აწყენინეთ, ვისთანაც თქვათ არასწორად მოიქეცით, აი ამის ყველაფერი უნდა გაიაზროთ. და რო თქვენ აი ტაიმ აუტი გაქვთ აღებული, თქვენ ცხოვრებაში ჩნდება ქალბატონი, რომელიც ძალიან ძალიან აფრკოლებს თქვენს ცხოვრებას, თქვენს პირად ცხოვრებას. აი ეს ქალბატონი არის ახალგაზრდობაში ძალიან ისეთი უიღბლო ქალბატონი და როი თქვენ ეხლა რომ მეტი საქმე არ აქვს და სხვისი ცხოვრებით რომ ცხოვრობს, სხვისი პირადი ცხოვრებით რომ ცხოვრობს, აი ესეთი ქალბატონი ყავთ თქვენ როგორც დამაბრკოლებელი, ასე ვთქვათ, თქვენი პირადი ცხოვრების დამაბრკოლებელი. და ბოლოს მეოთხე კარტი, ეს არის გამოსავალი აი ამ სიტუაციიდან, თუ როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან.
ამ სიტუაციიდან გამოსვლაში თქვენ დაგეხმარებათ მამაკაცი. მამაკაცი, რომელიც თქვენს მიმართ არ არის გულგრილი. ვნახოთ აბა ამ მამაკაცთან როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. ამ მამაკაცის შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში მოყვება რაღაც, იცით, რაღაცა ცუდი მოვლენების წაშლა. რაღაცა წავა თქვენი ცხოვრებიდან და ეს მამაკაცი შემოდის. რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი, თითქოს აი ძველი სიყვარული მიდის თქვენი ცხოვრებიდან, ძველი არასასიამოვნო და არასასურველი რაღაცა მიდის თქვენი ცხოვრებიდან და შემოდის ეს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. მოდით აბა როგორი ურთიერთობა გექნებათ ამ მამაკაცთან. ნახოთ. ცოტა შენელებულია სიტუაცია. ეს არის ძალიან პრინციპული მამაკაცი, ძალიან საქმიანი და ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში ამ მამაკაცთან ერთად. ძალიან საინტერესო. აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი. მეოთხე ვარიანტი. შეგახსენებთ შეკითხვას. რა არის ის, რაც აბრკოლებს თქვენს პირად ცხოვრებას და ფინანსურ წარმატებას? ერთფეროვნებიდან როდის გამოხვალთ. მოვლენის განვითარება, დაბრკოლება და გამოსავალი. როდის დაიცურება სიტუაცია? დაახლოებით 4 თვეში ჩემოკარგო. ვაბი 4 წეში. ოთხ წეში სამყაროდან შემოვა თქვენს გულში და გონებაში სიყვარული და ეს უკვე თქვენზე არის, თქვენ უნდა მიიღოთ ეს გრძნობა. თუ არ მიიღოთ, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. მოდით აბა ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. აი მშვენივრად თქვენ თუ მიიღებთ აი ამ გრძნობას, ამ ყმაწვილს თუ მიიღებთ, შეიძლება თქვენი ურთიერთობა გაგრძელდეს ფრიად, ძალიან კარგად. მშვენიერი კარტია, ღმერთოდ შემო, მშვენიერი. ოჯახის შექმნის კარტი, შვილის გაჩენის კარტი, ბედნიერების კარტი. აი ამის მერე უკვე არ ვიცი რა უნდა გავშალო, რა კარტი უნდა გავშალო. ეს არის მეოთხე ვარიანტი, შეხედეთ. ნახეთ, ოჯახის შექმნის კარტი, რა ბედნიერი კარტია. ესეც არის ნაყოფიერების კარტი და ეს კიდევ სასწაული ბედნიერების კარტი. ასე რომ შემოკარგო, აი გაფრთხილდით, აი ეს მალე დაახლოებით 4 თვეში, 4 თვეში თქვენთან რო იყვიან გაგეხსნებათ ბედი, ასე ვთქვათ, გამოჩნდება მამაკაცი და ალბათ თქვენ იცით, კარები არ მიუკეტოთ. გესმით? უარი არ უთხრათ გრძნობაზე. გაიცანით, გაიარეთ, გამოიარეთ და აი თქვენ გელოდებათ ამ მამაკაცთან კარგი ურთიერთობა. მოდით აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება. კი ბატონო, აქ ჩანს უკვე ყველაფერი, როგორ განვითარდება, მაგრამ აბა ვნახოთ, ესე იგი, აი ამ კარტზე როგორ მოხდება თქვენი შეხვედრა, როგორი განწყობით. აბა ვნახოთ, საინტერესოა უბრალოდ, როგორ მიიღებთ თქვენ ამ მამაკაცს.
როგორ მიიღებთ თქვენ ამ მამაკაცს? ხო, გასაგებია უკვე. ესე იგი, ეს თქვენთვის იქნება გარდამტეხი პერიოდი, დაახლოებით 4 თვეში. ეს იქნება გარდამტეხი პერიოდი, შემოკარგო, აი როეთყვიან, აი ახლიდან უნდა დაიწყოთ თქვენ ცხოვრება, გესმით? თუ გინდათ რომ დასრულდეს თქვენი მარტო ხელობა, თუ გინდათ რომ დასრულდეს და თუ გინდათ რომ გაგეხსნათ ბედი, აი როეთყვიან ბედზე მომდგარ, ესა კარებზე მომდგარ ბედს ხელი არ უნდა კრათ, გესმით? მოინდომეთ, მიიღეთ ეს მაწვილი, თუ ეს მამაკაცი მიიღეთ, შემოუშვით თქვენს ცხოვრებაში და თქვენ არ ინანებთ. აქ ისეთი კარტი აჩვენა, რომ ამის მიხედვით სხვას ვერაფერს ვერ ვიტყვით, უარა დიდი ბედნიერება და სიკეთე და კარგად ყოფნა გაქვთ. გესმით? მინდა რომ გისურვოთ, ჩემო კარგო, კარგი ბედი, კარგი მეგობარი, გამრავლება, ტკბილი ოჯახი და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. კარგი, ეს იყო მეოთხე ვარიანტი. დარჩა მეხუთე ვარიანტი. ანუ რა არის ის, რაც აბრკოლებს თქვენს ბედის გახსნას, თქვენს მარტოხელობას, რაც აბრკოლებს თქვენს ბედის გახსნას და თქვენს ფინანსურ წარმატებას. როდის გაგეხსნებათ ბედი და როდის წამოვა ეს წარმატება, უფრო სწორად, აი ესეთი სქემა არის. ეს არის დაბრკოლება, ეს არის მოვლენების განვითარება, როგორ განვითარდება მოვლენები და ეს კიდე გამოსავალი. ეს ვნახოთ მარტოხელობას, როდის დაესმება წერტილი, როდის გამოგიჩნდებათ ბედი და როდის მოვა თქვენთან ფინანსური წარმატება. ბედნიერების კარტი ამოგივიდათ, ჩემო კარგო. ძალიან მალე ვნახოთ. ნახოთ აი ამ ბედნიერების კარტთან ერთად კიდევ რა გამოჩნდება, როდის დაიწრება ეს როდის დაიწრება ყინული, რომ თქვენ გაგეხსნათ ბედი. აჰა. ესე იგი, ვერ გეტყვით, რომ ეს ძალიან მალე მოხდება, სადაც ამდენი ხანი მოგიცდიათ, ჩემო კარგო, ცოტაც კიდევ მოიცადეთ. მოდით, აბა კიდევ ერთი კარტიც დავსვათ. ხო. ნამდვილად გამოგიჩნდებათ თქვენ ბედი, გამოგიჩნდებათ, შეიძლება უკვე იცნობთ კიდევაც ამ მამაკაცს. როგორ განვითარდება სიტუაცია? განვითარდება სიტუაცია იმის მიხედვით, რომ თქვენ, ესე იგი, კარმული კარტია მოვიდა. თქვენ უნდა განიცადოთ, რო იტყვიან, აი როგორც ფენიქსი აღდგა ფერფლიდან, ხო? აი ისეთი რაღაცა უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. ძალიან გარდამტეხი პერიოდი. რასთან არის დაკავშირებული აბა ეს პერიოდი, გარდამტეხი პერიოდი? აი უნდა დაფიქრდეთ აუცილებლად, ამაზე დაფიქრება გმართებთ თქვენ, რომ ესე იგი, რა ხდება თქვენ ცხოვრებაში, ყველაფერის გადაფასება უნდა მოახდინოთ. რატომ იყავით აქამდე ასე, რატომ, რა ხდება თქვენ ცხოვრებაში, ეს უნდა გაანალიზოთ, ჩემო კარგო. სამყარო არის თქვენს მხარეს, ჩემო კარგო. სამყარო არის თქვენს მხარეს და აბა ვნახოთ, დაბრკოლება რა იქნება? დაბრკოლება ცოტა ფინანსური პრობლემა ჩანს, ფინანსური, ესე იგი, თანხა, რომელიც ძნელად შემოდის თქვენკენ,
ძნელად არ ვერ მოიპოვებთ თანხას ადვილად, ასე ვთქვათ. და აბა ვნახოთ აქვე გამოსავალი ამაზე, ამასთან დაკავშირებით კი ამ თანხის მოპოვებასთან დაკავშირებით აქაც გამოსავალი კარგი ვარიანტი ჩანს, რაღაც ვარსკვლავის გამონათებასავით გამოინათეთ თქვენკენაც ნათელი ამ ხრივ. დიახ, აქაც დაგეხმარებათ მამაკაცი, რომელიც გვერდით დაგიდგებათ შემოკარგო ფინანსურად და ეს დაბრკოლება მოგეხსნებათ. გესმით? აი დაბრკოლება, ეს ცხოვრებისეული დაბრკოლება. მეოთხე გამოსავალი. გამოსავალი არის მოქმედებაში, უნდა მოქმედოთ. ან არაერთხელ განგეცდიათ სიყვარულში იმედ გაცრუება. არაერთხელ თქვენ უნდა როი თქვენ გადალახოთ ეს გრძნობების უარყოფითი გრძნობები და დაიწყოთ ყველაფერი თავიდან. გამოსავალი შემოკარგო ასეთი ჩანს. თქვენ აღწევთ სამართლიანობას დიდი ბრძოლით და დიდი მონდომებით. ესე იგი, დიდი ბრძოლით მიაღწევთ თქვენ სამართლიანობას. ასე რომ შემოკარგო აი ამ მონაცემებით, ამ ინფორმაციით გისურვებთ, რომ გაძლიერდეთ სულიერად. სულიერად გაძლიერდეთ. თქვენ შეგიძლიათ რომ ეს დაძლიოთ. მოდით აბა ვნახოთ, როგორ მოხდება. არა, პრინციპში აქ პასუხი არის, რომ თქვენ დაძლევთ, მაგრამ თან გულისკივილი და დიდი ნერვიულობაც ძდევს თან. სამართლიანობა თქვენს მხარესაა, გესმით? ხო. აი ესეთი სიტუაცია, შემოკარგო. ეს იყო მეხუთე ვარიანტი. ტაროს კარტი გაიშალა ხუთ ვარიანტად და მეტნაკლებად გავიგეთ რა აბრკოლებს თქვენს წარმატებას, რა შეგიწყობთ ხელს და როგორ უნდა გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. ვფიქრობ ტაროს აი ეს გაშლა მოგეწონათ და კომენტარეთ, მომწერეთ თქვენი აზრი, მომწერეთ თქვენი შეკითხვები, დავუსვათ ტაროს და ვნახოთ რას გვიპასუხებს თქვენ ცნობიერი. ასე რომ გისურვებთ წარმატებებს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას. ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო.